საღამოში დობის მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა უსმენს რადიო არდაიდარდოს, ჭეშმარიტად ქართულ ტალღას, ყველაზე რეიტინგულ ტალღას FM სივრცეში, საეთერო სტუდიიდან თაკმელი ქიშვილი გეხმიანებათ და ეთერშია ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა არის 2021 და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით. პირველი სტუმარი მომღერალი, რომლის სტუმრობაც ფიქრობ გაახარებს ყველას, ვინც გვისმენს, იმიტომ რომ უყვარს ჩვენს მსმენელს ანრის სიმღერები, ანრი ჯოხაძე გვესტუმრა, საღამშვიდობის ანრი, ესე იგი თხოვნების განმავლობაში იმდენად ხშირად ითხოვენ შენ სიმღერებს და იმდენად დიდი მოთხოვნა იყო შენი სტუმრობა, რომ ფიქრობ ერს გაუხარდება ახლა და ბედნიერი იქნება, როგორ ხარ? კარგად, დიდი მადლობა. ცოტა დაბნეული. ცოტა დაიბენი, რატო გადაღლილი იქნები? ხო, ისეც არა, თვილის სიტყვები მითხარი. კი, იმიტომ რომ ჩვენს მსმენელებს ძალიან უყვარ ხარ, არ ვიცი ხა შენ რამდენად უსმენ ხოლმე არ დაიდარდოს აი თხოვნების განმავლობაში, მაგრამ გვიკავშირდებიან და ესე ძალიან თბილი სიტყვებით ჩუქნიან შენივე სიმღერებს, გეფერებიან და ყოველივე საუკეთესოს გისურვებენ და მე ძალიან მიხარია. აბა რა, მადლობა ჩვენს მსმენელებს, მაყურებელს, ანუ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ უდარდელ ტალღაზე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook ვერძე რადიო არდაიდარდო. და როგორია წინა საახალწო განწყობა, ანდრი? მე ვიცი რომ ძალიან ბევრი საქმეები გაქვს და შენ მაინც მოახერხე, მოხვედი და ეს ძალიან კარგია. სიმართლე გითხრა, მე არასოდეს არ მაქვს არანაირი საახალწლო განწყობა. ანუ არ გიყვარს ახალი წელი არანაირი გამორჩეული დღესასწაული? ისინი არის, ეს რაღაცა ბავშვობის მერე დიდად არ აღმართოვანებს. ანუ არ ვფიქრობ ეხლა რაღაც ახალი წელი მოდის და აუცილებლად რაღაც სიახლე იქნება. ჩვეულებრივად ცხოვრობ უბრალოდ მეტი რუტინა ამ წინა საახალწლო პერიოდში და მით უმეტეს როდესაც ტელევიზიაში მუშაობი, ხო საერთოდ ანუ მიაქვს უამრავი დრო, თუმცა ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია. ეს საახალწლო გადაცემები ალბათ, ხო? და თავისთავად ახალი სიმღერები, კლიპები, თან ყველაზე კარგი ის არის, რომ დღეს ექსკლუზივით გვესტუმრე, ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ და მე როგორც ხვდები, ჩვენი ჰოლდინგის ექსკლუზივი იქნება ეს სიმღერა ცივი ზამთარი, ხო? ჯერ ცივი ნოემბერი იყო, ახლა უკვე ცივი ზამთარი. ხო, აი ცივი ნოემბრიდან ცივ ზამთრამდე. აჰა. აი როდის დაიწერა ეს სიმღერა? სიმღერა სხვა შორის დაიწერა რამდენიმე თვის წინ. აჰა. ანუ წელს. კი, კი. და დასრულდა 23 ოქტომბერს. ანუ ბოლო, ასე ვთქვათ, ტექსტი დავწერე უკვე 23 ოქტომბერს, იმიტომ რომ სიმღერაშიც იგრძნობა ეს რა დღეს არის დაწერილი, იმიტომ რომ იქ არის მზე უკვე მორიელში გადადის და აი ეს ის დღეა, როცა მზე მორიელში გადადის ყოველწლიურად. კარგი, და ჩამიხარი, როგორი წელი მოდის მერწყულების? ო, მერწყულებს აი ცაგარელმა თქვა, რომ ძალიან მაგარი წელი მოდის მერწყულების. მე ვიცი, შე ძალიან მაგრად ერკოვი ამ ყველაფერში. არის მაგრად თუ საშუალოდ, მაგრამ ანუ ჩემთვის კარგი წელი იქნება. კი, ჩემთვის ძალიან საინტერესო წელია. უახლოესი 3 წელიო, ხო, რაღაცა ისეთი მოვისმინე. მერწყულებისთვის კარგი იქნებოდა. ნახოთ. მოდი ახლა ის ძალიან მოკლედ შევაჯამოთ ეს წელი და შემდეგ უკვე ვისაუბროთ აი იმ ტრადიციებზე, მაინც ალბათ რომელსაც იცავ ხო ახალ წელთან დაკავშირებით, თუმცა ჯერ 2020 წელი, რომელიც საკმაოდ რთული იყო კოვიდიდან გამომდინარე. ხო, რა არის აბა შესაფასებელი? ფაქტობრივად მგონი მსოფლიოში 20-20 არ არსებობდა. რაღაცა ყველა ერთ მწყობში ჩადგა, ჩავდეკით ადამიანები. ხო, მხოლოდ და მხოლოდ დასამახსოვრებელი ალბათ იქნება, რომ აი ეს პანდემია, ამ პანდემიამ გადაგვიარა პირდაპირ მნიშვნელობით. დანარჩენი არაფერი მნიშვნელოვანი არ მომხდარა. Ну, კონცერტებიც თავისთავად არ არის. იცი რა, კონცერტებს ვინჩივის. Ну, თავერე ჯერ პირველ რიგში ჯამთელობა, კი, თუმცა ამ სფეროზე ყველაზე მეტად, ну, ერთ-ერთი სფეროა, რომელზეც იმოქმედა ხომ ასეა. А, ну, იმოქმედა ისევე როგორც სხვა სფეროებზე და მე როგორ გითხრა ახლა ამაზე ესეთი პრეტენზიული განცხადებებით ხშირად მესმის ამ ბოლო დროს ასეთი რაღაცა შეძახილები, რომ დავრჩით მშივრები და იცი რა არის, პანდემიის გარეშეც იყვნენ ჩვენს ირგვლივ ძალიან ბევრი მშიერი ადამიანები და განსაკუთრებით ბავშვები და რაღაცა ამ ხალხისგან არ გამიგია ეს ტექსტი, რომ ხალხი შემშილობს, როცა მათ შეეხო. თუმცა ალბათ ეს პერიოდი ისევე მეც შემეხო. კი, თავისთავად ყველას. აბსოლუტურად, მართლა ერთი კონცერტიც არ მქონია ესეთი.
რასაც კონცერტს ვარქმევ და გამოსვლას, მაგრამ მოდი რა თავი შევიკავოთ. სახაზოთ იქნება ალბათ, ხო? აი ნუ ხო, ხო, 31-ში არის ცენტრალური კონცერტი, რომელიც სატელევიზიო კონცერტი უფრო, იმიტომ რომ ხო, მაყურებელი არ იქნება. ნუ ნუ რა სწორი იქნება კონცერტი? იქნება, ხო. ონლაინ მაყურებელი იქნება. იმიტომ რომ ხო, მაინც მიუხედავად პანდემიისა და რაღაცა, მაინც საჭიროა ესეთი გამონათებები, რასაც დაუშვათ სახელმწიფო შეუწყობს ხელს. და რასორი 2020 წელს რამოდენიმე სიმღერა ჩაიწერა, ხო? მას ერთ-ერთი ეს სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ შენ შესრულებით. ხო, ეს სიმღერა ჩაიწერა. ნუ იყო ხო რაღაცა სიახლეები სიმღერების მხრივ შენ რეპერტუარში. იყო, მაგრამ მე არ მახსოვს. არა. ხო, ის გასულ წელს იყო. გასულ წელს იყო. ესე იგი წელს მხოლოდ და მხოლოდ აი ამ სიმღერით შემოიფარგლები. კი. კლიპი ჩვენ გეკუთვნის. ტრადიციული. მოგეთ ყველაფერი, ესე იგი მუსიკა, ტექსტი, არანჟირება, ანუ სტუდია, ბალანსი, მასტერინგი და ასევე კლიპის გადაღება, რეჟისურა, მონტაჟი. ყველაფერი შეხარ მოგეთ. ჩვეულებრივი კლინიკა ვარ. ეხლა მე მინდა რომ და ჩვენი ეთერის საშუალებით ჩვენს რადიო მსმენელებს შენს გულს შემატკივრებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარს შენი შემოქმედება, მიულოცოთ ამდეგი შობა ახალი წელი. აბა რა მოგილოცოთ. არ მითხრა რომ რაღაცა ბანალური იყო, მაგრამ ნუ რამე შენებული ორიგინალური როგორც იცი ხოლმე. ჯანმრთელობას უსურვებ ადამიანებს, იმიტომ რომ მართლაც როგორც აღმოჩნდა კიდევ ერთხელ სამყარო გვამცნო რომ ჯანმრთელობა უმთავრესი და მე სხვა დანარჩენი. აბსოლუტურად ყველაფერი როგორი ფერდაკარგულია, გაუფასურებულია, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობას ეხება, ხო? საკითხი. ასე რომ ჯანმრთელად იყავით, თავს გაუფრთხილდით და ერთმანეთს გაუფრთხილდით, ყველაზე მნიშვნელოვანი მე მგონი ესაა. ნუ გვიყვარდეს ერთმანეთი, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. და შენ პირადად რას ელოდები მომავალ წელს, აი რას ისურვებდი? აი მე აი რას ვისურვებდი და ადამიანების ჯანმრთელობას. აი აიცი რა არის, ეს იმდენად ფსიქოლოგიური წნეხიც არის ხო ხალხზე, ეს პანდემიური რაღაცა პროცესები, რომ არაფრის ხალისი აღარ არის. რაც გინდა მოინდომე. არავის არაფრის ხალისი არ აქვს. ჯერ რაც არ უნდა იქ კრიტიკას კითხულობდეთ, რომ ხალხი მოლებში დარბის და რაღაცა, მე რა ერთი წასასვლელი გვაქვს დაუშვათ ადამიანებს. და ისიც ვიცით რომ სამში ისევ ჩაიკეტება, რამოდენიმე დღე რომ გაქვს. მოდი რა მიუშვათ ერთმანეთის, ვისაც ადგინდა, იმიტომ რომ ისედაც გადაკეტილ გადარაზულები ვართ. შენ პირადად იცავ რეგულაციებს ეს მკაცრად? ვცდილობ, ვცდილობ, აი პირბადე. ასე თუ ისევ ვცდილობ. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ისეთ ყირამალა არ გადავდივარ, რომ აი ესე არ დავიცვა მოცემულ. Ну თავისთავად გარდა იმისა, რომ უფრთხილდები შენი ოჯახის წევრებს და საკუთარ თავს, რუნავს ხვებზეც, ხო? ეს თავარია. რა თქმა უნდა. თუ კი დავიცავთ აი ამ რაღაც გარკვეულ რეგულაციებს. ისევ და ისევ მინდა ახალი წლის თემას დავუბრუნდე, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა არის და წინას ახალწლო. რაიმე ტრადიცია თუ გაქვს ახალწელთან დაკავშირებით? Ну გავარკვიეთ რომ რაღაცა განსაკუთრებით არ ელოდები ბავშვების შემდეგ ახალწელს, მაგრამ ტრადიცია ოჯახში არის ყოველ წელს. დედა ჩემი აკეთებს საცივს, მიუხედავად იმისა, რომ საშინელი კულინარია. გიყვარს საცივი? კი, მე ძალიან მიყვარს და ეს დედა ჩემს აქვს გადაბარებული და ძალიან პარადოქსია, მაგრამ უგემრიელესი გამოდის. ხო, ქალმა რომელმაც კვერცხის შეწვა არის ის კარგად. და ის საცივი ესეთი რთული. და შენ თუ იცი კერძების მომზადება თუ გეხერხება და თუ გიყვარს? თუ მომშივ და რაღაცას მომიმზადებ. Ну, майнц раз. აი შენი საყვარელი კერძი. Ну, ტაფამწვარს გავიკეთე. კარტოფილს შევწვა. ხო. რაღაცა. ანუ საახალწლო სუფრას რა შეიძლება შენ არიღებ მონაწილეობას? ანუ დედი გუაკეთებს საცივს. იცი რა არის საახალწლო სუფრას ასევე რა შეიძლება? სხვა შორის ბოლო წლებია სახლში ზოგადად აკრძალული გვაქვს ესეთი უხვი, აი პურმარილი, ეს სხვა შორის ცოტა არ მინდა ვინმე მიწყინოს, მაგრამ მე მახინჯება ეს ტრადიციაც, როდესაც მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში იმდენს გააკეთებდნენ, რომ მე ეს საჭმელი არიწოდეს საწაეღოთ. კი, კი, ფუჭდება. რაღაცნაირად გამოცხადებული მაქვს სახლში, რომ იმდენი გააკეთეთ, რომ მოერე. რასაც მოვერევით, ხო? ხო, რაღაცა
ცოტა ისეთი საყიდლებზე შენ დადი ხარ, ანუ აი საახალწო კერძებს რაც შეეხება, იგივე ეს ბაზარი იქნება თუ მარკეტი. ისე დრო თუ მაქვს კი ძირითადად ბაზარში მედავდება. იცი, ანუ არჩევა რა არის, კარგი. კი, სხვა შორის გამომდის. ხო, არა? კი, არ მიწუნებენ ოჯახის ქალები. ნაძვის ხეზეც მინდა ვისაუბროთ, ანუ გაქვს რაიმე ტრადიცია, როდის აწყობთ ნაძვის ხეს, ან იგივე იმ სათამაშოების მხრივ ამბობე, რომ აი ყოველ წელს თუნდაც ერთი ახალი სათამაშო მაინც უნდა ამშვენებდეს ნაძვის ხესო. ოი, არ ვიცი, ეგეთი ცრუმორწმუნე არ ვარ, მაგრამ ნუ ჩემი და და დიშვილი აწყობენ ნაძვის ხეს, იმ ნაძვის ხეს, რომელსაც მე მოვიტან და უშვა. ანუ ახალი გაქვს ყოველ წელს? А ყოველ წელს არა. ცოცხალი. არა. არა. არა, რა ცოცხალი. არა. კარგი, მეკვლეობის თემაზეც მინდა ვისაუბროთ, როგორი მეკვლე ხარ? ან ვინ არის ხოლმე თქვენთან ოჯახში მეკვლე? აი რომ ამბობენ, რომ აი კარგი ფეხი აქვს და მე მინდა რომ ეს მოვიდეს, ამ ჯერ ამ ყველაფრის. დაკვირვებული თუ ხარ? არ ვიცი. აი გასულ წელს ვინ იყო შენთან მეკვლე? არ მახსოვს. არა? არ მართლა არ მახსოვს. შეიძლება მეც ვიყავ. ანუ წინასწარ არ გეგმავთ ხოლმე და არც უყედავთ, ხო? გასულება ხოლმე. კონცერტზე ხო და ბრუნდები. შევდივარ სახლში და შეიძლება. თუმცა ამბობენ რომ ოჯახის წევრი არ ითვლებაო, ხო? აი არ ვიცი, ხო? ხო, არის კი, მე არ ვარ ისა რა ქვია. მეკვლე. კარგი, და ბედობის თემაზეც. აი მაგრის საერთოდ თანიცე საქართველოს რამოდენიმე ბედობა გვაქვს ხომ ასია დეკემბერში, იანვარში ორი და ანუ აქ წამს. ეს საერთოდ ორი იანვარი ბედობა. ორი ახალი წელი გვაქვს, ორი ბედობა გვაქვს, ყველაფერი ორი. გაურებული ქეთანია. ხო და ბედობას ანუ არ ვთქვიობ, რომ რაღაც ისეთ განსაკუთრებული ხალხი ნახო ვინც გიყვარს, ის რომ დაგებედოს როგორც ამბობენ. ეს არის აბსოლუტურად თამამად შემიძლია გითხრათ, 2 იანვარი აბსოლუტურად ცრუ რწმენის დღეა. ანუ რწმენას პირდაპირ მნიშვნელობით არ გულისხმობ. არ არსებობს ესეთი არც როგორ გითხრათ, რამე დღესასწაული რომ ბედობად იწოდება. სადმე გაგიგია? რომ ეს რაღაც ნუ ამბობენ საქართველოს. რომ უბრალოდ ამბობენ. ისა მე მინდა რომ ორში ნახო ეს ადამიანები, იმიტომ რომ მინდა რომ ისინი დამებედო მთელი ერთი წლის განმავლობაში. არა, მე არ მჯერა ასეთი დღეების. აი ესეთი მოგონილი დღეების არ მჯერა. კარგი, და ასტროლოგიის ესეთი ტრადიციული დღესასწაულებია, რა თქმა უნდა, ტრადიცია მაგრამ. კარგი, და ერთ-ერთი ესეთ გამორჩეული დღესასწაული, აი ახალ წელს, ანუ არ ემზადები ესე განსაკუთრებულად და არ გიყვარს გასაგებია და რომელი დღესასწაული გიყვარს? აი შენ დაბადების დღე თუ გიყვარს? არა. არა? მე არ ვარ ესეთი დღესასწაულების კაც. აი რაღაცა პომპეზური კი, ისე ვიღაცების პომპეზური ტიპი გგონი ვარ, მაგრამ არ მაღელვებს ეს რაღაცა სადღესასწაულო მზადება, იმიტომ რომ გაცილებით სხვა რაღაცეებია ჩემთვის პრიორიტეტული, ვიდრე რაღაცა ღომი და ყველის ამოლესვა და ლობიოს ამოლესვა ვახშმად, იცი? ხო, აი არ ვიცი. კარგი, და ერთი აი დღესასწაულს და განწყობას მიქნიან ადამიანები. ნახე, აი ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საერთოდ არ მჭირდება მე იყოს ბედობა ან ახალი წელი. რაღაც დღე რომ მე შენთან კარგად ვიგრძნო. ხო, აბა რა გეთახდები. თქვენ ხო დღესასწაული მაქვს, იმიტომ რომ კარგი საუბარი გვაქვს. ჩვენც ასევე და ძალიან მიხარია რომ გესტომრე. აი ერთი შენი ჩვეულებრივი დღე რომ გითხრა. საშინელი, მოსაწყენი. რომელზე იყვიძებ? მოდი დავიწყოთ ამით. ისე არის, როდის როგორ? ჩია იმის მიხედვით რომ სადაზე გაქვს საქმე ალბათ ხო ტელევიზიაში? კი. ნუ არის რომ უფრო გიყვარდილი ალბათ ხო? ფეხზე ვარ ხოლმე და ხო, მაგრამ მთელ დღე ალბათ გეძინება თუ არა? ხო, ნუ უკვე საღამოს 8-ისკენ კისერი გაქვს მოწყვეტილი. ხო. ანუ საკმაოდ უფრო გვიანდგები ვიდრე დილას ადრე. ძირითადად უფრო როგორც მივხვდი. არა, გვიან არა, ამ ბოლო პერიოდში მართლა ადრე ვდგები და რაღაცა აი სადაც წავუძინებ იქ ვინაზღაურებ ხოლმე რაღაცა ძალებს და ენერგიას, თორე აი ესე ტელევიზიის თემასაც მინდა შევეხოთ თქვენს გადაცემას, რაიმე სიახლეები თუ იგეგმება მომავალ წელს. იცი რა არის სიახლეები, ეს არის სხვა დამატებითი რუბრიკები ან ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პირველი რაც იქნება მომავალი წლიდან ახალი სტუდია გვექნება რაღაცა. ანუ ეს ექსკლუზიური ინფორმაცია გავაჟღერეთ ახლა ხო ჩვენს ეთერში. ექსკლუზიური არსად გავაჟღერეთ. ო, ძალიან კარგი.
ნუ სიახლეებიც თავისთავად იქნება. აჰა, ძალიან კარგი. და მოდი დავაპრემიეროთ მას სიმღერა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვესტუმრე და გამონახედრო ესტუმრე არ დაიდარდოს და არ დაიდარდოს მსმენელებს და ჩემს წინა საახალწლო გადაცემას არის 2021. მადლობა ახალი სიმღერისთვის და კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ ის რომ ყველაფერი გეკუთვნის შენ, რომ აღარ ჩამოვთვალო, ხო? ესე იგი მუსიკა, ტექსტი, არანჟირება სტუდია ეკუთვნის ანდრი ჯოხაძეს. გოგიტა ჩიკვაიძე იყო, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა და ასე ვთქვათ, აი სტაილინგს რომ ეძახიან, ჩემმა მეგობარმა დალის ჩიტალაძემ ესე გამომაწყო კლიპში ელეგანტურად. კი, და ძალიან კარგი ვიდეო რგოლია და ძალიან კარგი სიმღერა და ფიქრობ დღევანდელი ჩვენი გადაცემით და ამ ახალი სიმღერის პრემიერით გავახარებთ ჩვენს რადიო მსმენელებს.